დღეს 26 მაისია, ძალიან მნიშვნელოვნად მიმოიხილეს 70 წლიანი წვეტის თავი და ბოლო დამოუკიდებლობისა ჩვენმა ჟურნალისტებმა და ახლა ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ქალბატონო ანა ღოღობერიძესთან გვეძლევა შესაძლებლობა ვისაუბროთ ამ თემაზე. ქალბატონო ანა, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან. ერთი არის აი ესე რომ გვესმის რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. მეორე არის თითოეულ ჩვენთაგანში რაღაც განმარტება ახსნა, რას ნიშნავს დამოუკიდებლობა და თავისუფლება. ეს რა მოცემულობაა, რომ ადამიანმა თავის ყოველდღიურობაში განსაზღვროს. როგორ ფიქრობთ, რა ჭირდება საზოგადოებას იმისათვის, რომ აი ეს განცდა ბოლომდე პასუხისგებლობით გაიაზროს? ძალიან ძნელი შეკითხვაა. ამაზე პასუხი საკმაოდ ძნელია, მაგრამ აი მე უბრალოდ უფრო მახსოვს რა იცი, რომ აი რა იყო ჩვენთვის იმ დროში, აი მართლა როცა ვიყავით გამოკეტილები, იზოლირებული. მართლა იზოლირებული. მართლა იზოლირებული. სამყაროსგან, მართლა რაღაცა თან დათრგუნულები. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა გარშემო შიშია გამეფებული, აი მთავარი გრძნობა თუ არის შიში საზოგადოებაში, არის თქმა შეიძლება რამისაც. აი იმ დროს რაზე ფიქრობდით? აი რომ ახსენებს საკურელიც ბავშვები. აი რაზე ფიქრობდით, რა იყო? არა, აი მახსოვს მაგალითად მე ჩემთან სახლში, იმიტომ რომ გერონტი ქიკოძე იყო ჩვენი ძალიან ახლობელი, მამაჩემის და დედაჩემის უახლოესი მეგობარი იყო და მე სულ ზურგზე ვეჯექი ბავშვობაში გერონტის და როგორც ცხენი დამარბენინებდა ოთახებში, ეგეთი დამოკიდებული. ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად გადარჩენილი წიგნები საერთოდ წაიღეს ყველა ჩხეკების დროს, მაგრამ მისი ეროვნული ენერგია ქონდა შერჩენილი და ამიტომ ეს ჩემთვის რაღაცა ისეთი წიგნი იყო და აი ეს წიგნი წავიღე მე, როცა რეზო თაბუკაშვილთან, თამაშ ჩხენკელთან, აი ესე რეზი თვარაძე, აი ესე დავმეგობრდით და აი ერთად მახსოვს კითხულობდი და რა იყო და აი აღმოვაჩინეთ. აი თავისუფლება. აი მე მაშინ პირველად მივხვდი, რომ ჩვენ ერთად რაღაცა ვიგრძენით, რა არის ჯერთი ეროვნული ენერგია, საერთოდ ესეთი გაგება, ნუ ახლა საბჭოთკაში უკვე იყო ნამდვილი ეს რა ამბოხება. აი იმ ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ და ეს აი იმ ეროვნულ ენერგიაში რომ ჩადებული იყო ეს აზრი იმისა, რომ აი ეს ეროვნული ენერგია რაღაც უნდა შეერთდეს, ეს არის თავისუფლებას და დამოუკიდებლობას ერთად. მე ახლა სულეს ჩემი ინტერპრეტაციას ვამბობ, მაგრამ მაშინდელი განცდა მახსოვს და თან ეს ისეთი დამალული იყო, ხო ვერც ვიტყოდით, გამჟღავნებაც კი არ შეიძლებოდა ამისი, რომ წაკითხული გვაქვს ეროვნული ენერგია და მაგას კითხულობ და ამაში ვერ ჩაღმალდა. აი იქიდან მახსოვს, მე ბევრი, ნუ 1000 რაღაც იყო, ახლა ბევრად უფრო გააზრებული. მე ეს დამოკიდებული კიდე რა მახსოვს, თი განსაკუთრებით წავედ. აი ბარნოვის ქუჩაზე, მე ცხოვრობდი ბარნოვის ქუჩაზე. ბარნოვის ქუჩაზე ასე ქვემოთ რო ჩადიოდი ზემელისკენ. არა, ხო აქეთა მხრიდან ბარნოვით არა უკვე, აქეთა ჩობელიძის ჯავახიშვილის ქუჩა გაშვებოთ. ხო, აქეთა, ხო იმის პარალელური, ბარნოვის პარალელური. იქ იყო, ვიცოთ რომ წინათ იყო, წინათ რა იმ დამოუკიდებლობის გერმანიის საელჩო. და ეს რასაოცარი რაღაც იყო, იცით? მე მახსოვს რომ ჩერდებოდი უყურებდი იმ შენობას, უყურებდი ეს გარედან ასეთი აქ გალავანი კი რაღაცნაირი ღობე და მე პატარა ბაღი ახლაც არის. ახლა იქ მე მგონი ბევლის, ხო, ბევლის ინსტიტუტია ახლა იქა და აი მაშინ ვიცოდით რომ იყო გერმანიის საელჩო, ეს რასაოცრება იყო. მიუწვდომელი რაღაც. საქართველოში შეიძლება იყოს გერმანიის საელჩო, ანუ შენ ხარ დამოუკიდებელი და თავისუფალი და არსებობს შენთან აი ესეთი ქვეყნის საელჩო. ნუ რაღაცა წარმოუდგენელ ემოციებს იწვევდა. ეს ასეთი პატარა რაღაცებისგან შედგებოდა ჩვენი დამოკიდებულება დამოუკიდებლობისადმი და რაც შეეხება აი განცას, მე იცი კიდე რა განცდა, რომ მაქვს რომ აი მართლა დამოუკიდებელი და მართლა თავისუფალი ჩვენი ქვეყანა იქნება მაშინ, როდესაც აი ბევრ ადამიანში, ბევრ პიროვნებაში, უკვე ესე ცალკე ელიტა და რაღაც იმაში კი არა, საზოგადოება. არამედ ხო აი ბევრში თანდათან აი ეს მუხტი დაგროვდება, ეს შინაგანი თავისუფლების განცდა. როგორ საკმაოდ ძნელია, იცი, ძალიან ძნელია.
აი ეს მუხტი იმ სამმა წელმა განსაზღვრა, მე გოსუმგონია რომ იმ სამმა წელმა ეს 70 წელი ამ მუხტით ასაზრდოა, რასაკვირველია მანამდეც, მაგრამ აი უნივერსიტეტმა ავტოკეფალია, კინო დაიწყო ფუნქციონირება, სამი ოპერა, ახმეტელი, ხო აი ალექსანდრე წუწუნავა, ამ ხალხმა მხატვრები წავიდნენ პარიზში და სწორედ მაშინ მოასწრეს რომ ეს გუდიაშვილი და ესენი წასული. ხო არ იყო აი ეს თავისუფლების განცდა, რასაც წინათაობა და თქვენი თაობა მერე უკვე სულ თქვენ შემოქმედებაში ზოგი ფარულად და ზოგი მასშეძლების დაგვარად აჩენდა იმ სამი წლით ნასაზრდოები. ხო, ალბათ, აი რო იფიქრო, ალბათ, მე ვერ გეტყვი, რომ ჩვენ იმაზე ვფიქრობდით, მართლა ვერ გეტყვი. ჯერტი არც ვიცოდით, იცი? აი ეს ინფორმაცია სულ არ გქონდა. ესენი მერე გავიკეთე, არა უნივერსიტეტი რომ დაარსა მაშინ, როგორ არ ვიცოდით, ეს ძალიან. მაგრამ აი ეს დეტალები, რაზეც ახლა მიხსენებ, საერთოდ აი რა შინაარსი ქონდა მაშინ დამოუკიდებლობა და რამდენად მართლა დემოკრატიული იყო ეს ქვეყანა და საოცარია სხვა ჩვენ რაღაცნაირი ოაზისებით კი იყო მართლა მაშინ. ეხლა უფრო ვიცით, ეს ეხლა როგორ აი მერე გავეგეთ უფრო ასე რომ ჩვენ ბავშვობაში ჩვენ ახალგაზრდობაში ვერ გეტყვი რომ ამით საზრდოთ, იმიტომ გითხარია ეს აი ეს ეროვნული ენერგია რაღაცნაირად ამოგლეჯილივით იყო, იცი რაღაც, აი რაღაც უცებ თითქოს აღმოჩნდა ჩვენში, იმიტომ რომ ამაზე არ სვაპარაკი არ იყო იგივე ჩემ სახლში, ყველა დაჭერილი იყო და საერთოდ ვერავისთანაც დაილაპარაკებდი რამე თემაზე. გამოდელვანა, აი თქვენ ახსენეთ წეღან, რომ აი საჭიროა რომ ესე დაყოფილად კი არ იყოს თქვა რაღაც ვიწრო წრეში, რაღაც დღეს უკვე პოპულარულ კლასტერებად, ასე თქვა დაყოფილში, არამედ რაც შეიძლება ბევრ ადამიანში უნდა იყოს, აი ეს თავისუფალი აზროვნება, თავისუფლების განცდა, ეს ეროვნული მუხტიც, რაც თქვენ ბრძანეთ. აი დღეს სადო ართ, როგორ ფიქრობთ? აი დღეს სად არის ქართველი? არა, მე ადამიანი თავისუფლებს მაინც ისე ვუყურებ, რომ ბორძიკით ძალიან ბევრი არასწორი ნაბიჯით სულ უკან დახევით, მაგრამ მაინც წინ მივდივარ და ეს მაინც მგონია, რომ თანდათან ჯერაც ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა, რომ მაინც საქართველოში ჩამოყალიბდა სამოქალაქო საზოგადოება. ეს არის ფაქტი და ჩემთვის უმნიშვნელო, ჩემთვის რა ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი. აი ის რომ არსებობს ეს მართლა სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც სხვადასხვანაირად მჟღავნდება, მაგრამ სულ უცებ რაღაც აღმოჩნდება ხოლმე. ყველა ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, აი პირველად ახლა არასამთავრობო ორგანიზაცია უკვე ჩვენ ქვეყანაში საოცრება იყო. ეს ნიშნავდა, რომ ყველაფერი არ არის რეგულირებული ზემოდან, არ არის ცენტრალიზებული. ეს არის ტოტალიტარიზმის, აი პირველი ნიშანი, რომ ტოტალიტარიზმი ინგრევა ქვეყანაში. ამიტომ ეს რომ არსებობს, ეს ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია და საინტერესო. მერე არის ახალგაზრდობა, ეს დავინახეთ, რომელიც მაინც მართლა დამოუკიდებლად აზროვნებს, ფაქტია. ერთი აი ეს ამბები 20 მაისს, მერე ეს ამბები ისეთი მაჩვენებელი იყო, რომ გამოჩნდა ძალა, რომელიც აი ესე კი არ ექვემდებარება რაღაცას და არ არის მართლა კლასტერად დაყოფილი, არამედ რაღაცა ძალა, რომელსაც აქვს და მოაქვს თავისი სათქმელი. ნუ აი ესეთი რამეები ძალიან გაიმედებს. მაგრამ მე კიდე უფრო აი ესა მგონია, აი ადამიანების სულში რომ დამკვიდრდება ეს, იცი? აი მაგალითად ამის ზუსტად საპირისპირო არის ეს ჩვენი კერფთაყვანის ფრთხილობა, რომელიც ვერაფრით ვერ მოვიშლებს. ვიღასისტობა, ხო, იმისტობა, ნუ პირდაპირ აი ვერ სტარმინციალიზმი. აი ინგლისში რომ ვინმე თქოს, როგორც არის ჩერჩილისტი, დარც შეიძლება ეს ვერ წარმოიდგენა რა. სულ ამაზეა დავა, ან დეგოლისტი. ძალიან უყვარ, ძალიან პატრიოტი. რას ნიშნავს? ნუ რას ნიშნავს? ერთ პიროვნების კერძო ნიშნავს იმას, რომ შენ აი შეგუებული ხარ იმას, რომ აი აქ უნდა იყოს, რა ესე უნდა იყოს მართველი იქიდან. აი ესე უნდა მოდიოდეს და ნელ-ნელა მოდიოდეს ქვემოთ და მერე ყველა იზიარებს და მზამზარეული. აი ეს იყო საბჭოთა კავშირი. აი გამზადებული რეცეპტები ცოტა-ცოტა ულუფები ვიგდებოდა. თქვენ ერთხგან გიწერიათ, რომ ელბაქიძეზე ჩამოვდიოდიო და კინოსტუდიის მძღოლმა, ნუ პირველად დაინახა შავკანიანი ადამიანი.
და პირველად კი არ დაინახა გააღიზიანა იმან რომ ის რაღაცა ისეთი იერი ქონდა აი ძალიან თანამედროვე აი პროფესორის იერი ჩვენთან ეგრე ჩირათონ პროფესორის იერი ქონდა და ეს ამ ისე გააღიზიანა შენაკ დაგმახსოვრები ახლა უყურეო ახლა ამასო ესეც ადამიანიაო ხო ესეც ადამიანიაო და მე თუ ჩვენც თუ პირიქითო მაგას გონია რომ ეგ რაღაც აღარ მახსოვს ზუსტად მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მე ისე გამიკვირდა რომ ეს განცდა ქონდა იცი იმის რომ უპირატესობის აი ეს ჩვენში ჩადებული იყო ესეც ერთ-ერთი სტერეოტიპი იყო. არა და პარადოქსია, საბჭოთა პერიოდი ხო უპირატესობას იქ სხვა ქვეყნებიც იყვნენ, მაგრამ მაინც ეს არამარტო საბჭოთა მოვლენა, ალბათ მანამდეც იყო რაც კარგი ვიყავართ ქართველები ვართ, იმიტომ რომ საბჭოთა ყველაფერს თანაბარსა, თუმცა ქართველები მაინც ახერხებს. საბჭოთა ის იყო ნიველირების, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ აი ამაში სიყალბე იყო, რომ ვითომ ეს ეს ვითომ შავკანიანებსაც პატივს ცემდა ვითომ ეს იმდენად იყო სიცრუე კიდე ტოტალიტარიზმის ერთ-ერთი ნიშანი კიდე ეს არის რომ ტყუილი აი გამეფებული ტყუილი ყველგან აი ერთი შეხვ შიში მეორე შეხვ ტყუილი და თან კიდე იოლია ცხოვრება იმიტომ რომ ყველაფერი კიდევ არ უნდა იფიქრო არ უნდა შეაფასო არჩევანი არ უნდა გააკეთო რაც მთავარია ის რაც ადამიანს ადამიანად აქცევს რომ ყოველ წუთას გაქვს არჩევანი და ყოველ წუთას უნდა გააკეთო არჩევანი ცხოვრებაში თუ ეს არ გაქვს მე ამას ეგუები და ძალიან ადვილი არაფერს არ ირჩევ პირდაპირ იცი მიყვები დინებას სხვა ცხოვრება დაამთავრე მე უნივერსიტეტში უნდა ისწავლო მე უმაღლესში მე იქ წახვიდე მოცემულობა არის და რაღაცა დინებით მოყავთ. თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ასე სხვა ინტერვიუს რო გავიხსენოთ ნიკოლოზს, ნათქვამი გაქვთ ის მომენტი, აღწერილი გაქვთ უფრო სწორად, ევროსაბჭოში, როდესაც თქვენ იყავით დეპუტატი, როდესაც აღიმართა საქართველოს დროშა და ეს იყო ძალიან ამაღელვებელი მომენტი. აი დღევანდელი გადასახედიდან, სად არის აი ეს განცდის ყველაზე უფრო მძაფრი გამოხატულება, ესეთ დიდ მოვლენებში თუ აი თქვენს ბავშვობაში, სადაც ჩვენად იკითხება ციგნი ეროვნულობაზე, სადაც გახართ გერმანის საელჩოს წინ, ეს თვარაძე და აი დიდი დროშის ფრიალი უფრო დიდია თქვა განცდით აი თქვენი დღევანდელი გადმოსახედით თუ ის ჩუმი განცდა რაც არის ერთი რა განცდა მაგა ახლა ვიფიქრე იცით რომ მაინც ბავშვობა ხო რაღაც სხვა არის აი უფრო პირადი განცდებია და აი ესე ცნება სამშობლოსი მერე უფრო გვიან შემოდის აი როდესაც უკვე განსაზღვრელი ხდება შენთვის, აი რა არის შენი ქვეყანა, შენი ქვეყნის ტკივილი. მე მგონია რომ ეს მაინც უფრო ჩვენთვის ყოველთვის მე ვფიქრობ რომ ასე იყო, ამიტომ აი ის გრძნობა ძალიან მძაფრი იყო. ჯერ არა პირველი ესეთი უმძაფრესი გრძნობა ქვეყანასთან დაკავშირებული ჩემთან იყო 9 აპრილი ჩემთვის პირადად. აი ეს განცდა იმისა რომ შენ ქვეყანას ჯერ კიდევ მიუხედავთ იმისა რომ აი გქონდა შეგრძნება რომ უკვე აგონიაშია ის სისტემა აი მაინც რა ესეთი რაღაც საშინელი უზარმაზარი ძალა ემუქრება შენ პატალა ქვეყანას ემუქრება კი არა აი უცებ შეიძლება გაგანადგუროს გაქცრისოს აი იქ როცა ვიდექით როგორ რო დავინახეთ რომ მოდიოდნენ ეს ტანკები და მე ეს ესეთ ჯარისკაცები და ეს აფარებული ფარა პირველად ნახეთ ეგეთი რამე რაღაცა საშინელება იყო და მე ეს ისე რა ერქვა იმას ჯალებში რა დუბინკასეთ ხო ეს არა შემართული იმით ესე ნიჩბები ხო ნიჩბები ესე ჩვენ მივრდოდი ესე მოგდებდნენ მე და ჩემი შვილი ისინი და ერთი მოგდებდა ესე არა ეს ყველაფერი ერთად აი ეს განცდა ასეთი აი ჩენი ქვეყნის და მის აი მაშინ პირველად ქონდა და მე ალბათ მაშინაც თქვენ გაგაცნდა იმიტომ ის მართლა საოცარი გრძნობა იყო იცით რომ აი რა გრძნობა საერთოდ მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი კიდე ძალიან დიდი მოვლენა რაც მოხდა მე 20 საუკუნეში ეს უკვე გლობალურად ეს იყო საერთაშორისო ინსტიტუტების დაარსება აი ის რომ უცებ არც ერთი ქვეყანა აღარ იყო ცალკე იზოლირებული. აი პირველად ჯერ გაეროში როცა შევდით, მაგრამ გაერო მაინც ისე იყო, ნუ უფრო ყველა იყო იქ და აი როცა ევროპის საბჭოში ეს უკვე რაღაცა
ესეთ ოჯახში, ევროპულ ოჯახში რო აღმოჩნდით და ესე მართლა ეს დროშა რო ადიოდა გერმანიის და საფრანგეთის დროშა. ის გერმანიის საელჩო რომელიც თქვენი ბავშვობის. კი, ასე იყო რომ ფრანს ჟორჟი ალმა ეს ერთმანეთში არა ინგლისურად German ამიტომ შუაში იყო იმათი ალფავიტის მიხედვით და ასე ისინი ის აღმართული იყო და ჩვენი რო ესე ადიოდა მართლა ესეთ გნო მქონდა რაღაც უცებ გენეტიკური მეხსიერება გაწოცხლდა და პირდაპირ აი არგონავტებიდან დაწყებული და ნუ რუსთაველით რა თქმა უნდა და სულ ყველა მოყვებოდა ამ ფერი დავინახე იქ რო აი ესე თავმოყრილი და მე აქეთ ვაჟაფშაველა და მე რა გალაქტიონი რა ქალბატონობა აი თქვენ ესეთ შვიდი გაწონასწორებული ქალბატონი თქვენზე სულ ყვებიან ხოლმე მაგალითად თვითფრინავის თაობის ბიჭებთან დაკავშირებით რომ აი ისეთი ხმა გამოდიოდა შევარნაძის კაბინეტიდან როცა ლანა პირდაპირ მნიშვნელობით შევარდა და აუთხრა შევარნაძესო თუ არ შეგიძლია რომ დაიცვა ეს ბიჭები მაშინ უნდა გადადგეო თუმცა თქვენ სულ ამბობდით რომ ისინი იყვნენ დამნაშავეები მაგრამ არა დასახრეტები ხო აი როგორ ბედავდით და რა ძალა გქონდათ მაშინ რომ აი ესე პირველ პირთან ესე შედიოდით ქალი რეჟისორი და აი ამას ავალდებულებდით ესეთ ჩინოვნიკს როგორ ჩევარნაძე იყო სტიქიური იყო ეს არ ვიცი მაგრამ ნუ ეს ისეთი რაღაცა არის ხო ეს მე მგონი ძალიან ბუნებრივი რაღაც როცა უკვე ხარ ჩართული შენი საზოგადოების ნუ მოკლედ ამაზე არ მაშინ მართლა არც ვფიქრობ მაგაზე სრულიად. ეგ ისეთ შემზარავი რაღაც იყო საერთოდ. მაგ ის გახსენებაზე მართლა ძალიან ცუდად ხდები. იბატონო. ნამდვილად. ქალბატონო, თქვენ გილოცავთ დამოუკიდებლობას და ყოველას ვისთვისაც ზუსტად არის გაცნობიერებული ამ მოცემულობის მნიშვნელობა და გისურვებთ, რომ აი ამ სამოქალაქო საზოგადოების ბოლომდე ჩამოყალიბებას, აი ესე რო თქვით, მასიურად თქვენ და ჩვენ ერთად მოვსწრებოთ. და ჩვენ კიდე ყოველთვის გქონდეს, თქვენ როცა მოდიხართ ხოლმე ჩვენთან სტუდიაში, ჩვენ ყოველთვის გვაქვს რაღაცა ისეთი მაგალითი, აი რომელსაც გვინდა რომ დავედაროთ, შევედაროთ რაღაცით და სულ გქონდეს ის მაგალითი, რომ აი ყველა ეტაპზე ცხოვრების შეიძლება ასეთი შემართებით იცხოვრო და ასე თანამედროვედ გამოიყურებოდეს თავისუფალი ქალი 21 საუკუნეში როგორც დღეს. ჩვენ დღეს ყველამ გავუსვით ამას ხაზი და მიიღეთ ჩვენგან ეს პატივისცემა და კომპლიმენტები. გილოცავთ და მადლობა რომ ჩვენთან ერთად გაატარეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენთვის და მთელი ჩვენი ქვეყნისთვის. მადლობა. ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ჯანსუღ კახიძეზე რომელსაც დღეს 85 წელი შეუსრულდებოდა. დაგველოდეთ. მალე დაგიბრუნდები.